სანამდე დაიწყებოდეს მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ ესეთი რაღაც შექმენი, შექმენი რა, ანუ რეისის გათამაშებაა და მიიღე მონაწილეობა, 11 ლაიქია და ასე რომ გთხოვთ რა დაალაიქოთ ეს არხი, ასე რომ გადავიდეთ ახლა ვიდეოს. მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენ Fortnite-ს და დღეს მე მივდივარ Risky Reel-ში და რა თქმა უნდა მე ვთამაშობ 20-20-ზე რო არის, ახალი არა, მაგრამ მოვდივარ გამოშვული. Da rau ya ba modri kha tsavit ta yak. Ai am sakhsh davshe beda ba. Isa chveniani ar ari isa? Akhamda rogor moxtsi. Amas avigeb. Kargi. Ese vamos a hacer más fijo un tiempo mira ti dilu ya rico mar imedia me ore sahlutis imedi mak ra im shikem goni chesti unda iqos esit tu ar ikneba zant bli sahli gaxteba da arts ari chesti khedaut au an uke khal uke moidne da itsa khalkho moudiva ma itsa me ar gaundot მეც ამაკ ცოტა წყვილები დასახარჯ და მეც დავხარჯავ რა ბარემ. გონია რაღაც სხვანაირი ფერი ესე გვეუბნება რა. აი ეს რა არის? უჰ, გაიხარე. უჰ, რა მაგარია. თუმცა მოკლეს ისე თუ რა. რაღაც ინტერნეტი ჭედავს თუ რაღაც ეგრე არის, არც ზუსტად რა არის, მაგრამ ინტერნეტი რო არა კი ვიცი. ეს ხო ისეთ ბაგი რო არის, დაიცა. ან ბორბალზე, ჰა. ხედავთ. ეგეთი რაღაც ბაგი არის თუ რაღაც. აი მოდი ახლა გა უა კიდე. აი. აა უშენ ყველა ანარქიში წავიდა ე. ხლა აი თავარაც იყო აუიღე ხლა ამასაც აუიღე და და მოდი შტორმი დროზე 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 დროზე. მოცე რა აუღე. ხო, კარგი. ეხა მას აუღე პარემ და. აუ რა სინუბე გავაკეთეს რა. რავა მოდივარ. I'm coming. ახი შტორმი სად არის? უკვე მოვიდა შტორმი, შტორმი. კაი, მე წავედი დროზე, თორე თუ დარივა მე. რა არის ნეტა? არა გადავფიქრე. მიდი, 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 ცოტა კიდე გაუძელი, ცოტა კიდე. აი, კარგად, კარგად იმასხა რა. წამიყვანა. წამიყვანა რა. ხო რა. ესე იგი. ჰაუს ინტერნეტი ხო არის რა საერთოდ რა. ცოტა მასალებიც გჭირდება. მე მეგონი მოახცევთ. მივახცევთ. აუ ის რა საკეთებს? აი ეს AFK-ია თუ რა არის? სენეჯერ ლუტაუმენ. კაი. ლასაკეთე. ო, ნაის, ნაის, დაიცა. რა არის?
აა მოიცა მიხდი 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 დაიცა მიხდი და ამასობაში შტორმიც მოვიდა თუ რაც არის და ამასობაში შტორმიც მოვიდა თუ რაც არის და რა გავაკეთე არ რატო დავთში არ ვიცი აზი არა ვარ არა უნდა შევახციოთ შევახციოთ ის მკვდარია მაგრამ მე არ ვიცი ხარ უნდა ქნა მედია ცოტა დამაკლება ძალიან აი ძალიან რა რა შეიძლება აი ეს ის ეს აქამდე როგორ მოვიდა საოლე უნდა შევახციო უნდა შევახციო აი სადღაც ორს მაკლებს მაგრამ სანამ მივალი მიდი 1:50-მდე მაინც ჩამოვალ არა ან 1:60-მდე ხო რა ხო გავიკეთოთ და წავედ ისე იქ რომ დავინახე ის შემეძო რომ იმას მექნა რა სლარპით კი არა მელე რო იყო შემეძო რომ დამელია პირდაპირ და 100-მდე მექნებოდა მაგრამ არ აღიშვეს ეგ აღარ აი აი ხო არის დამიტოვე რა ჩაჭმა ხა ყველაფერში საქმეა. ნახე რამდენია. რუკას დახედეთ მეგობრებო. უბრალოდ რომ დახედოთ ხო აი საკმარისია რომ გავოცდეთ იმენი ხალხი. იმენი ადამიანი რა. აი ესე იგი ახლა M4 რო იყოს. გინდა თეთრი ამაში მაინც გადავსვლი აი ამ ტოპში. ო, кайა. ესეც ძალიანაც კარგი, კიდე ერთი. კიდე ერთი. მეტი აღარ არის? კაი, ხა წავედ, მე უკვე წავედ, აღარ მეტრეს ხალხს რასაკეთებს. მე მივიდი ვარ კარგად, ხალხო. ა მოიცა ესე გავაბარო. აუ, გრა გავაკეთე. ვიღაცა მას სნაიპერებს გავიქეცით. აი, იქიდან უეჭველი მას სნაიპერებს. რა გინდათ ხალხო, რა გამიჭირეთ აქ? დაიცადე სად არის? აუ, კაი რა. აქ ამდე როგორ მივახსნა ჯერ ლუტე იქი გადმოკვეთე. გადმოკვეთე. აი და არ მეტესეს მიმაჩ ვიდიორ. ცდილობ. ცდილობ. აი მან ლანჩ პოინტ რაღაც ეგრე გამოიყენა. აი არ ვიცი ახლა მოდის წავიდეთ რაც შეიძლება რომ. არ დავრჩი სტომში თორე მე აი ძალიან საშინელება იქნება რა. სო ახლა პირდაპირ წავალ. აუ კრები გააკეთ. აუ სო სო მი შევედი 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 პრობლემა არ არის. შევედი, ძალიან კარგი. ახლა შენ იმედია მაღლავენ, ძალიან კარგი. სო ესეც ავედით. ავედით რა, ავალთ რა. და მეგობრებო, ცოტა ხანში რა, ნუ CS:GO ვიდეოებს კიდევ დავდები, ვიცი, ძალიან ძალიან ბევრს მოგეწონათ, ასე რომ მინდა რომ გავაგრძელო. და არა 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 არა. შედი, შედი. წადი, წადი. არა, არა, მოკალთ, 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 გადამარჩინე, გადამარჩინე. გადამარჩინე. გადამარჩინე, ხალხო. გადამარჩინეთ. რაც თავარი ზონაში ვარ და ახლა ნახოთ. გადამარჩინეთ. ოე. აკა ვარ, აკა. არ ჩამაგდოთ. გადამარჩინეთ რა. კაი, მეც მოვდი ვარ. თავის თავი ჩაიგდო. ადა მეც მოყალი თავი ჩემ თავი. ნახე რა. აი რა.
კარგად თამაშობდი. აი, მეგობრებო, ეს ვიდეო დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. აბა, კარგად და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. ჩაო, ჩაო.